Ах, ეს არის კომპანია შეფოს ყვარელ რემშენი, რომელმაც უშუალოდ უზრუნველყო ვარკეთილის მეტროსადგურში სარეაბილიტაციო სამუშაოები. გაირკვა, რომ საკმაოდ საინტერესო სატენდერო ისტორია აღმოაჩნდა ამ კომპანიას. მისი ისტორია იწყება 2011 წლიდან და 58 ტენდერში მონაწილეობდა. აქედან 25 ტენდერში დამარცხდა, 18 ტენდერში გაიმარჯვა. საინტერესოა, რომ ამ მოგებული 18 ტენდერიდანაც 5-ში აქვს დისკვალიფიკაცია ტექნიკური დოკუმენტაციის შეუსაბამობის გამო. ასევე 4 შემთხვევაში ყვარელ რემშენს მიეცა დისკვალიფიკაცია გამარჯვებულის გამოვლენამდე და კიდევ ერთ შემთხვევაში საერთოდ შეწყდა ხელშეკრულება, რომელიც მას დამაინტერესა. დისკვალიფიკაცია ნიშნავს, რომ კი არ წააგო ტენდერი, არამედ გათიშეს ტენდერს, ვინაიდან იმდენად ვერ მივიდა ახლოს პირობებთან, რომ საერთოდ კონკურენციაში ვერც კი შევიდა სხვებთან, ხომ ასე გამოდის? კი. ანუ ორივე კომპანიას ბიოგრაფიაში აქვს ეს. კი. მათ შორის კონკრეტულად ამ ტენდერებში. კონკრეტულად ამ ტენდერებში, და ამიტომ საინტერესოა. მაგრამ ეს კიდევ ყვარელ რემშენის შემთხვევაში, ხო, თუ არ ვწდები, შავსიაში 2015 წელს. 2015 წლის განმავლობაში ასეა პროცედურა, 1 წლით შეყავთ ხოლმე შავსიაში. ესეც არის ამ კომპანიაში. კი, ბუნებრივია, როდესაც ხედავთ ესეთ მონაცემებს, ჩდება ლოგიკური შეკითხვა: სატრანსპორტო კომპანია ამოწმებს თუ არა იმ კომპანიების წარსულს, რომლებიც იგებენ მათ მიერ გამოცხადებულ ტენდერებს და მით უმეტეს როდესაც საქმე ეხება ისეთ ობიექტს, როგორიც არის მეტროსადგური, ხო? კარგი იქნებოდა, რომ ამ კითხვაზეც მოგვესმინა პასუხი, არათუ პირდაპირ ეთერში, არამედ პირდაპირ ეთერის გარეთ, ჩვენს ჟურნალისტები ვერ ვახერხებთ გარეთ, რომ ან სატრანსპორტო კომპანიის წარმომადგენლებისგან, ან მერისგან ამ კითხვებზე მიიღოთ პასუხი. ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ამ ყველაფერში. არსებობდა თუ არა საბოლოო დასკვნა ექსპერტიზის, რომ ეს ყველაფერი არის უსაფრთხო? ჩვენ სატრანსპორტო კომპანიის წარმომადგენელთან გასულ გადაცემებში ჰქონდა ჩართვა. მან თქვა, რომ არსებობს ასეთი დასკვნა და ეს გამოძიებას აქვს, მაგრამ რატომ არ საჯაროვდება ეს? ავტორს როდესაც ვკითხეთ, იყო თუ არა საბოლოოდ შემოწმებული სამუშაოების დასრულების შემდეგ იქ უსაფრთხოების ნორმების დაცვასთან დაკავშირებული დეტალები და შემოწმება ჩატარებული? მივიღეთ პასუხი, რომ მან ის არც კი იცოდა და შესაძლოა საერთოდ არც იყო შემოწმებული დეტალურად, როგორ იყო იქ უსაფრთხოების ნორმების სამუშაოების დასრულების შემდეგ, ეს ხო? და ის ასევე საუბრობდა, რომ კანონთან მიმართებაშიც არსებობს რაღაც ხარვეზები, რომელიც შესაძლოა შესრულებას კომპანიას ამას არავალდებულოს. აი ამ ფაქტმა ძალიან ბევრი მიმართულებით გააჩინა შეკითხვა, ძალიან ბევრ ხარვეზზე მიუთითა. კარგი, ბოლოს თუ გსურთ რაიმე გვითხრათ და ეს ბლოკი